ეს ეგ ნაკეთრი არჩევნები გამოიცა. ანუ ადამიანმა თავის ცოდნებით მართალ გზას გადაუქვია, მართალ გზას. საბოლოოდ არ დაკარგოთ იგით რტვინი, მაგრამ გთხოვთო, რომ რტვინვი არ დაკარგოთო საბოლოოდ. საკუთარი თავისა და ხალხის წინაშე თავის არაკეთილსინდისიერი გამართლებით. ნუ ოცდებით ხოლმე, რომ თავი ხშირადო გაიმართლოთო. მოცვინები თუ აიტანეთო, რაც თქვენს თავს მოხდებაო და თქვენს გარშემო იქნებაო. იმიტომ რომ ადამიანმა იმართლა თავი და გამოვარდა სამართლი. ანუ გამართლებით, უიმედობით, საცოწარკვეთილებით, მთის მობით. ანუ ეს ყველაფერი რაც არის თავის მართლება, უიმედობა, საცოწარკვეთილება, ეს მთის გმობის ტოლფასია. ამიტომ ამას ნუ გააკეთებთ. იმ დახმარების საშუალებას, რომელიც იმისათვის გაქვთ მოცემული, რომ ღვთისმოსაობის გზაზე გაგიყვანოთ. ეს ყველაფერი იმისთვის მოგეცათო, რომ ღვთის გზაზე იაროთო და რომელიც თავად უფალმა გამოიყენა გადამწყვეტი აშლილობის თავის დაღუპვის საშუალებად და ნუ ნახე, გადამწყვეტი აშლილობის თავის დაღუპვის საშუალებად ნუ გადააქცევთ. ანუ ის რაც უფალმა თქვენთვის სასიკეთოდ გამოიყენა, თქვენ გაღიზიანების, აშლილობის და თავის დაღუპვის საშუალებად ნუ გადააქცევთ. თორემ უფალი, ახლა ნახე რას ამბობს და საოცარ სიტყვებს ამბობს. თორემ უფალი განრისხდება თქვენზე. აი ამ სიტყვებს რო უსმინეთ ეხლა. თორემ უფალი განრისხდება თქვენზე. იგი თქვენგან, ნახე, როგორც მისთვის უცხოებისაგან, უკვე თუ ჩვენ არ ვღებულობთ უფლის სწავლებას და მუდმივად ვტვინავთ და ვეწინააღმდეგებით, უფალი განრისხდება ჩვენზე როგორც უცხოებზე. ანუ საკუთარ შვილებად აღარ მიგვიღებს. როგორც უცხოებს ისე მოგვექცევა. პირს მიიბრუნებს და არ გამოგიგზავნით მწუხარებებს. ესე იგი, თუ მწუხარებას არ გამოგიგზავნით, ჩათვალეთ, რომ ეს არის უფლის პირის მიბრუნება თქვენგან. როგორც დავიწყებულებსა და უარყოფილებს, იგი საშუალებას მოგცემთ დახარჯოთ თქვენი მეცნიერი ცხოვრება თქვენი ცოდნის მოყვარე გულის სურვილების მიხედვით. მოგცემთ ამის საშუალებასო, რომ რაც თქვენ გულს უნდათო, ცოდნის მოყვარე გულსო, იმის ის აისრულოთო. მოგცემთ ამის საშუალებას. მაგრამ შემდეგ რა მოხდება? მაგრამ შემდეგ უბრძანებს სიკვდილს, რომ მოულოდნელად მოგცენოთ, როგორც ღვაწლი, რომელიც საკუთარი თავისუფალი ნებით და არჩევანით გეენიის ცეცხლის კუთვნილება გახდა. ესე იგი, უბრძანებს სიკვდილს, რომ მოგცენოთ როგორც ღვაწლი, რომელიც საკუთარი ნებით უკვე ადამიანი ამის შემდეგ ხდება გეენიის და მარადიული ცეცხლის ქვეტყე, რომელიც გვაშორებს ჩვენ ყველაფერს. მე მართლა დაგვილოცოთ. თქვენთან ერთად მამა. ჩვენთან არსა იყოს..